ჩვენს ის ასმენი ნერვის ნევრიტის დიაგნოზი შვილების ფონზე. სვენის ნერვის მკურნალობა ხა ქრონიკული არის, ესე იგი არის ესეთი რამე, რომ არის წვავე როგორც ყველა დაავადებებში მიმდინარეობა ამავე დაავადების და არის ქრონიკული. თქვენ შემთხვევაში არის ესე იგი ქრონიკული. ეხლა რაც ხშირად სხვადასხვა ხმაური ახლავს ამ ესე იგი ნევრიტებს. ეხლა მკურნალობის თვალსაზრისით რომ შეიძლება ჩატარდეს მკურნალობა რა თქმა უნდა პერიოდულად იმ მიზნით რომ არ მოხდეს შემდგომში პროცესის შემდგომში გარმაება მიხდით ეხლა აქ შვილის საწინააღმდეგო გოთეც არის სადაც მეტაბო სხვადასხვა უჯრედულ დონეზე რომ გაუმჯობესდეს ნივთიერება და ცვლა ამიტომ ესე იგი ნერვის დონეზე ლაპარაკი და საერთოდ ზოგადად ამისთვის უნდა მოხდეს პერიოდულად მკურნალობის ჩატარება და აუდიომეტრიული ესე იგი მეთოდით სპენის გადასიჯვა ხა თუ არ არის შემდგომში გავრცელდება და არ გვავდება ანუ არ არის სპენის დაკლების მოვლენები ეს უკვე ითვლება რომ დადებითია მკურნალობის შედეგები ანუ მაყურებელს რაც აინტერესებდა განიკურნება თუ არა ნუ იცით რა არის მკურნალობა განკურნება როგორ გითხრათ განკურნება ხა რო აღდგეს იმ სმენის დონეზე როგორიც ქონდა მანამდე ხა თქვა ეს ვერც ერთი სპეციალისტი ვერ დაპირდება ამას მაგრამ რაც არის ის უნდა იყოს შენარჩუნებული ამიტომ პერიოდულად უნდა იყოს ჩატარებული მკურნალობა